ლეიბორისტული პარტია პრემიერ-მინისტრის თურქეთში ვიზიტის დროს მიღწეულ შეთანხმებას აპროტესტებს. Როგორც დღევანდელ ბრიფინგზე ლეიბორისტების იდეოლოგიურმა მდივანმა პაატა ჩოხელმა განაცხადა, სახელმწიფოს დამანგრეველი კურსის გაგრძელებაა. ლეიბორისტები მიმართავენ ბიძინა ივანიშვილს გააუქმოს თურქეთში მიღწეული შეთანხმება, ხოლო კოალიციის წევრებს საკუთარი პოზიციის დაფიქსირებისკენ მოუწოდებენ. ივანიშვილმა თანხმობა მისცა თურქეთის ხელისუფლებას ბათუმში სულთან აზიზის სახელობის მეჩეთის მშენებლობაზე, რაც სააკაშვილის მიერ დაწყებული სახელმწიფოებრივი დამანგრეველი კურსის გაგრძელებაა. ზემო აღნიშნული ნაბიჯი ქართველი ერის სულიერი პოლიტიკური ინტერესების სრული იგნორირებაა და წარმოადგენს ქართული იმპერიული პანთურქული იმპერიული პოლიტიკის თაყვანისცემას.